ზოგჯერ არ მჯერა ხოლმე, რომ მარტო ცხოვრობ, მაგრამ მე სიმშვიდეს ვუსმენ. ვხვდები, რომ გარშემო ჩემს გარდა არავინ არ არის. 10 წელი ვოცნებობდი მარტო ცხოვრებაზე და ესეც ამიხდა. საერთოდ მგონია, რომ სურვილებთან ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, რადგან ისინი ძალიან ხშირად ხდება. ძალიან კარგია. თუმცა ამასაც აქვს უარყოფითი მხარეები. მაგალითად, როცა ოჯახთან ერთად ვარ, მოვწყდება, რომ ერთის გარდა 2 ან 3 თებში გამოვიტანო ხოლმე სუფრასთან. ან ყავა გავამზადო 1-11. გადაღება მიყვარს, თუმცა საუბარი არა. ასე მგონია, რომ ეხლა ვსწავლობ. და მართლაც ეხლა ვსწავლობ. რადგან ესე არასდროს არ მისაუბრია. მასმენა მიყვარს. პოზიტიური აზროვნება. თუმცა გაზიარება ნაკლებად. ალბათ ეგეც იმას გავს. საუბარი რომ არ მიყვარს. ფიქრი მიყვარს კიდევ, მაგრამ მათი შენახვა არა. იმიტომ რომ ყოველთვის სასიამოვნო არ არის. მოკლედ მარტოობა მიყვარს, თუმცა არც ისე მარტივია სულ მარტო ყოფნა. ზოგჯერ გავიწყდება გარშემო რაღაცეები, ხანდახან ვიღაცეებიც. არადა მნიშვნელოვანია, რომ არ დაგავიწყდეს, რომ მარტო არ ხარ და შენც რაღაცა დიდის ნაწილი ხარ. მაგ შეიძლება არც არაფრის, თუმცა მარტო ნამდვილად არ ხარ. ხო. და ადამიანმა რაც არ უნდა გამოიგონოს, ეს არასდროს შეიცვლება. ძვირიანმა კოსტიუმებმა და მანქანებმა არ მოგატყუოს. ისევ ცხოველები ვართ. და მგელთან უფრო მეტი გვაქვს საერთო, ვიდრე კურდღელთან.